უკრაინ მადლობთ. თქვენ ყოველთვის აქტუალურად აშუქებთ ხოლმე საკითხებს, რომელიც ეკლესიას შეეშება და რაღაც ისე ცდილობთ, რომ სიმართლე, არ ვიცი როგორ თქვა ეს, რომ წარმოაჩინოთ ხოლმე, რომ როგორ არის, როგორ ფიქრობს ამაზე საპატრიარქო და მადლობა თქვენ არის შემომდის ხოლმე, რომ რაღაც შეკითხები აქვს რაღაცა ეკლესიაში ამა თუ იმ მოვლენასთან დაკავშირებით. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, როდესაც მისმა უწმინდესობამ დაასახელა მოსაყდრე და ეს დახლავს მიტროპოლიტი შიო სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი, რაც შემელი ამასთან დაკავშირებით თქვა, ეს გახლავთ, მე ვფიქრობ, რომ პატრიარქის ბრძნული გადაწყვეტილება. და რაში მდგომარეობს ეს გადაწყვეტილება? აქ იყო ძალიან ბევრი ჭორი და მართალი ერთმანეთში არეული, მათ შორის რაღაცა სატელევიზიო გადაცემები, მათ შორის რაღაცა თითქოს რომ პატრიარქს ქამარზე რაღაცა გასაღები კიდია, საიდუმლო და ეს გასაღები რაღაცა სეიფს აღებს და რაღაცა ამ სეიფში რაღაცა საიდუმლო საბუთი დევს. ყველაფერი ამისი გაქარწყლება იყო ეს, იმიტომ რომ პატრიარქს არაფერი საიდუმლო არ აქვს თავის ხალხთან, თავის საზოგადოებასთან, თავის ერთთან. თუ რაიმე საქმელი აქვს პატრიარქს, პირდაპირ შეუძლია ეს უთხრას. და ეს იყო სწორედ ამისი მტკიცებულება. პატრიარქმა პირდაპირ თქვა: თქვენ გაინტერესებთ, მე ვფიქრობ, რომ ვინ იქნება მოსახლე, ეს იქნება მეუფე შიო. რაც შეეხება მის უფლება მოვალეობებს, მის სიცოცხლეში, ანუ პატრიარქის სიცოცხლეში გულისხმობ, ჯერჯერობით ეს უფლება მოვალეობები რაღაცნაირად ესე განსაზღვრული შეიძლება არ იყოს საეკლესიო კანონმდებლობით და პატრიარქმა კონკრეტული ლოცვა კურთხევა მისცეს, მაგრამ მე მაინც ესე წარმომიდგენია, ეს ჩემს აზრს მოგახსენებთ ეხლა ანტუჩი პირას, რომ საეკლესიო მართველობას გულისხმობ ადმინისტრაციულ მართველობას ძალიან დიდი ძალისხმევა სჭირდება, ძალიან დიდი ენერგიები სჭირდება და პატრიარქმა თავისი ჯანმრთელობიდან გამომდინარე შეიძლება თანაშემწეთ ამ შემთხვევაში მეუფე შიო აირჩია, იმიტომ რომ მეუფე შიო შეეძიოს თავისი ახალგაზრდული ენერგიით აი ამ ადმინისტრაციულ მართველობაში მას. შეიძლება მამაო თქვათ, რომ პატრიარქმა მემკვიდრე დაასახელა, აი თქვენ თვითონვე ბრძანეთ, რომ მითქმა მოთქმა იყო და ეს მითქმა მოთქმა ციანიდი სკანდალის კვალდაკვალ წამოვიდა. აი ამ რაღაც თითქოს არსებობს ანდერძი, თითქოს უკვე არსებობს გადაწყვეტილება და ეხლა თქვენ თავადვე ბრძანებთ, რომ აი ამის დასასრულებლად მიიღო მისმა უწმინდესობამო ეს გადაწყვეტილება. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ დღეს მისმა უწმინდესობამ დაასახელა მომავალი პატრიარქი. არა, ვერ ვიტყვით ამას, რომ მან დაასახელა მომავალი პატრიარქი, იმიტომ რომ მომავალი პატრიარქი ვინ იქნება, ამას არ წყვეტს დევანდელი პატრიარქი. ამას წყვეტს საეკლესიო კრება. ამიტომ ეს შეიძლება იყოს მისი უწმინდესობის კერძო და პირადი აზრი, მაგრამ ვინ იქნება მომავალი პატრიარქი, რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტება საეკლესიო კრებაზე და არავითარ შემთხვევაში ერთპიროვნული გადაწყვეტილება ეს არ იქნება, იმიტომ რომ ეს არ არის მონარქია, რომ ვიღაცას ეკუთვნოდეს შემდგომ, ესე იგი, შთამომავლობით ეს თანამდებობა. ისე მხარდამჭერები ხა აქვს მეუფე შიო სინოდში, მამაო? ბატონო, მხარდამჭერები სინოდის წევრებს შორის უმრავლესობაში ხავს მეუფე შიოს? იცით რა, მხარდამჭერებს აღგულისხმობთ, რომ ხმის მიმცემებს. დიახ. ვინც ხმას მისცემს? დიახ. სინოდის წევრებს შორის აბსოლუტური მეგობრული ურთიერთობა მე ვისაც ვიცნობ, ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ესე არის, რომ მეგობრობენ ერთმანეთთან. ბოლო რამდენიმე თვეა სინოდის დაპირისპირებები აი ამ კითხვების დასმის აუცილებლობას იცნობ. მიუხედავად ამისა, ქალბატონო ინგა, რომ მიუხედავად ამისა, რომ იქ შეიძლება აზრთა სხვადასხვაობა იყოს, სწორედ აზრთა სხვადასხვაობა იძლევა ამის საფუძველს, რომ სინოდი ერთიანი და მთლიანია, იმიტომ რომ არ შეიძლება 47 ადამიანი ერთ აზრზე იდგეს. ამიტომ მათი აზრთა სხვადასხვაობა აბსოლუტურად არ ნიშნავს იმას, რომ ისინი სხვადასხვა პოზიციაზე დგანან რაღაცა. ან საქართველოს ბედი და საქართველოს ეკლესიის მომავალი არ აინტერესებს. ამიტომ ვინ რამდენად დაუჭერს ხარს ერთმანეთს, ეს არ ვიცი, ეს მათი პირადი აზრია და ვინ შემოხაზავს იქ თქვა არჩევნების დროს, ეს ზოგადად ესეთი ინტიმური საკითხია, პირადი საკითხია, ამის შესახებ მე ნამდვილად ვერ მოგახსენებ, მაგრამ რა შემილია გითხრათ, მეუფე შიო გახლავს ნამდვილად ის პიროვნება, რომელიც თავისი წესიერებით, პატრიოტიზმით, განათლებით და არის ის ადამიანი, რომელიც იმსახურებს აი ამ პატრიარქის განცხადებას და პატრიარქის აი ამ ბრძანებულებას მინდა გითხრათ. დიდი მადლობა, თქვენ ბრწყინვალე რესპონდენტი ბრძანდებით, მადლობა რომ ჩათვალეთ საჭირო